საქართველოს ერაყიდან დელეგაცია ესტუმრა, სამთავრობო და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებისაგან შედგენილ გუნდს, საქართველოს იმ გამოცდილების გაზიარება სურს, რომელიც გაეროს რეზოლუცია 1325-ს ეხება. 2011 წლიდან ჩვენ ქალთა ორგანიზაციებთან დაკავშირების პროცესი დაიწყეთ. იმისთვის რომ დახმარებოდით ერაყს, შეგვესვალა კონსტიტუცია, მიგვესა ქალებისთვის მეტი უფლება ჩართულიყვნენ საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ცხოვრებაში. ახლა პარლამენტში ორი ქალი ყავს. ჩვენ გვინდა ვიმუშაოთ მთავრობასთან, რომ პარლამენტში მათი რაოდენობა 30-მდე გაიზარდოს. დელეგაციის მასპინძელი ქალთა პოლიტიკური რესურსცენტრი გახლავთ. ლიკა ნადარაიას თქმით, ორგანიზაცია პარტნიორია ევროპული ფემინისტური ინიციატივისა, რომელიც მსგავს საკითხებს კურირებს. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია სხვადასხვა შეხვედრები სახელმწიფო უწყებებთანაც. მუშაობენ ევროპულ ფემინისტურ ინიციატივასთან ერთად ამ სამოქმედო გეგმის შემუშავებაზე და როგორც ერთ-ერთი ახლო მდებარე ქვეყანა, რომელმაც ეს პროცესი ახლახანს გაიარა და საკმაოდ კარგ შედეგს მიაღწია, აირჩიეს საქართველო ვიზიტისთვის და გამოცდილების გაზიარებისთვის. აღსანიშნავია, რომ საკანონმდებლო კუთხით ჩვენ საკმაოდ წინა ვართ და რეგიონში ერთ-ერთი პირველი პოზიცია გვაქვს, მაგრამ პრობლემა, როგორც ისეთ სხვაში იმპლემენტაციაში. ისტორიით აემაზე უნდა გაზიარება. არაბული დელეგაცია საქართველოში ევროპული ფემინისტური ინიციატივის მხარდაჭერით ჩამოვიდა. ორგანიზაციის ვიცე-პრეზიდენტის თქმით, ვიზიტი მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ის ერაყში ქალთა უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესების პროცესში გარდამტეხ ეტაპს წარმოადგენს. აღნიშნული ვიზიტი არის ძალიან გრძელი, 2-3 წლიანი თანამშრომლობის შედეგი ერაყელ და ქართველ ქალებთან. ვიზიტი მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ერაყში ქალთა უფლებებზე ზრუნვას ახლა ეყრება საფუძველი. მნიშვნელოვანია იქ გაეროს რეზოლუცია 1325-ის მიღების პროცესით, რომელიც საქართველომ ცოტა ხნის წინ გაიარა. ვფიქრობ, მსგავსი შეხვედრები ხელშეუწყობს იმას, რომ ქალებმა საზღვრების, კულტურის, რელიგიის, ქვეყნების გარეშე შეძლონ საერთო მიღწევების განვითარება, რაც ჩვენთვისაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. შეხვედრას ერაყის სამთავრობო სექტორის გარდა არასამთავრობო სექტორიდანაც ესწრებოდნენ. სუზან აროფი ჩვენთან იმ პრობლემებზე საუბრობს, რომლებიც ერაყელ ქალებს უდგათ. ქალებს ერაყში აქვს ძალიან ბევრი პრობლემა. როგორც იცით, ერაყი კონფლიქტისა და პოსტკონფლიქტის მდგომარეობაში იმყოფება. რაც შეეხება ქალთა დისკრიმინაციას, ის ჩვენს ქვეყანაში საკმაოდ მაღალია. მაგალითად, ქალებს უჭირთ პოლიტიკაში მოსვლა, ძალაუფლების აღება. ვფიქრობ, რომ 1325-ის რეზოლუცია არის ლეგალური იარაღი იმისათვის, რომ ქალთა მდგომარეობის გაუმჯობესებას შეუწყოთ ხელი. ეს შეხვედრები კი რეკომენდაციების მიღებაში დაგვეხმარება, რაც ჩვენთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. შეხვედრას ქართული არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად სახელმწიფო უწყებებიდანაც ესწრებოდნენ. 2011 წლიდან ჩვენ აქტიურად ვართ ჩართულობის სამოქმედო გეგმის შემუშავებაში, ეს ეხება გაეროს რეზოლუცია 1325, რომელიც ეხება კონფლიქტის შედეგად დაზარალებულ ქალებს და გოგონებს და ჩვენი სამინისტრო ჩართული არის შემდეგ გამოცანაში ეკონომიკური კუთხით, ანუ აღნიშნული კატეგორიის ქალებისა და გოგოებისათვის ეკონომიკური როლის გაძლიერება. ჩვენ გავუწიეთ მათ ტრენინგები, ეს იყო ბიზნეს კონსულტაციები, ბიზნეს ტრენინგები და თქვათ ერაყისთვისაც შესაძლებელია საინტერესო იყოს ამ მხრივ, არა მარტო მოხდეს მხოლოდ კონფლიქტის შედეგად დაზარალებული ქალების და გოგონებისათვის, თქო, სოციალური კუთხის დაცვა, საფრთხების დაცვა, ასევე მნიშვნელოვანი არის ეკონომიკური როლის გაძლიერება საზოგადოებაში. გაეროს 1325-ის რეზოლუცია საქართველომ 2011 წლის მიწურულს მიიღო. რუსუდან კერვალიშვილი მაშინ პარლამენტის წევრი გახლდათ. მისი თქმით, დოკუმენტის მიღებასთან ერთად მისი იმპლემენტაციის პროცესია მნიშვნელოვანი. რუსუდან კერვალიშვილი ამბობს, რომ ბიუჯეტში მკაფიოდ უნდა იყოს გაწერილი ყველა აქტივობა და მონიტორინგის შესაძლებლობაც უნდა არსებობდეს. საქართველოს გარკვეული გამოცდილება დაუბრუნდა როგორც შეცდომების, ასევე წარმატების და ეს გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან არაბულ სამყაროში თავისთავად რეზოლუცია 1325-ის სამოქმედო გეგმის მიღების ფაქტი ჩვენთვის, როგორც ახლომდებარე რეგიონისთვის, მეტად მნიშვნელოვანია და იმისათვის, რაც არის მშვიდობის დამყარება ქვეყნებს შორის. განსაკუთრებით დიდია ქალთა მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღების დონეზე და სამშვიდობო პროცესებში.
რა თქმა უნდა, კარგია, რომ ჩვენ გვაქვსაშუალება, რომ გაუზიაროთ ეს გამოცდილება, რომელიც არის დაკავშირებული კონკრეტულად იმპლემენტაციასთან. დოკუმენტის მიღება არის მხოლოდ ერთი ნაწილი, ხოლო მისი იმპლემენტაცია, რეალურ ცხოვრებაში გამოყენება მეტად მნიშვნელოვანია. არც ერთ დოკუმენტს შესაბამისად სამეთოდო გეგმას არ აქვს ფასი, თუ ის შესაბამისად ბიუჯეტით არ არის გამოყენებული. ერაყის დელეგაცია საქართველოში 16 ნოემბრამდე დარჩება. ამ დროის განმავლობაში მათ ხელისუფლების სხვადასხვა ეშელონებთან შეხვედრები აქვთ დაგეგმილი. რეპორტაჟი მომზადდა პროექტ „გენდერულად სენსიტიური ინფორმაცია გენდერული თანასწორობისათვის საქართველოში ფარგლებში“, რომელსაც ქალთა საინფორმაციო ცენტრი ფონდის „გვინა ტილკვინას“ ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებს.